გამო ანუ გავამოს ვანაირად ტონგელ ავსტრალიელი სპეციალისტი ხო რო ტიმ ლეინი როგორც ყველა დიდი გუნდის წურთნელი ზემოდან ადევნებს თვალს თავარ შარდალივით შეარდა ბუსერძე მურთი შეკინემაში დავძარი დაიტაცა უდესიანმა მაგრამ იქვე დაუხვდა 7 ნომერი პელია კიდევ წავიწიეთ წინ ჩადეს მურთი შემდეგი დარტყმა აქეთ მაგრამ გონი მათ მოხვდა და ისე იყო არაფერი არ თქვა მსაჯმა მაგაზე ბურთს ვინარჩუნებთ ველომდე სულ უფრო ცოტა და ცოტა რჩება დაახლოებით 10 მეტრი 10 მეტრზე ნაკლები ალბათ ხინჩაგიშვილმა აიტაცა ისეთი რაკურსი ალბათ გაგიჭirdებათ მაგის მიხედვით რა მარცხენა ალმისკენ აი ალამი გამოჩნდა ალბათ ეხლა არის 10 მეტრი დარჩენილი ილია ზედგინიძე ადგას ბურთს თავზე თედო ზიბზიბაძეს იქ არის მოკლედ ბეკებით თუ ფორვარდები ყველანი თამაშობთ ფორვარდებივით ავიტაცეთ ბურთს და ვეძალებით ჩვენი თულფი დღეს ეს იქნება აი გამოიტანეს აქეთ კიდე მოლი ვერაფრით ვერ შეუქმენით რომ კარგა ავაგოროთ და წავიდეთ ასე ატაცებით და დაჯახებით და ბურთის ჩადებით გვიწევს თამაში ისინიც რა თქმა უნდა ცდილობენ რომ დაწვნენ და ზიგზაგციონ ნელ-ნელა შემდეგი ატაცება მემსაძემ წაწია ბურთი აი ახლა 5 მეტრი შტრიხთან ვართ გამოიტან აბუშერიძემ კიდევ ერთი ესეთი ძალისმერი დარტყმა თან მოიწევთ კარისკენ ფთისაკენ ფთიდან კარისაკენ ესე დიაგონალურად კიდევ ერთი ატაცება ახლა მარცხნივ აბუშერიძემ თვითონ დაძრა ნელო აი ესეთი მასირებული შეტევა აიღე და მიეძალეთი ჯერ მარცხნივ მერე მარჯვნივ ნელ-ნელა კარისაკენ და პორტუგალიას აი გამოდავით ნახოთ ზაალ ეხა დავაკვირდეთ თუ როგორ აი ეს ბოლო ფაზა გვიჩვენეს პორტუგალიელმა რეჟისორებმა მაინდამაინც ის მომენტი როდესაც ნახტომში აბუსერიძემ შეიტანა ბურთი პორტუგალიელთა ჩათვლის მოედანზე მაგრამ მანამდე რაც იყო აი ისიც კარგი სანახავი იქნებოდა ალბათ რომ განმეორებით ეჩვენებინათ ასია თუ ის პირველი ლოდო საქართველოს ნაკრებმა შეიტანა პორტუგალიის ჩათვლის მოედანზე ამ წუთისათვის ანგარიში გახდა 8-7 ჩვენ სასარგებლო და რეალიზაცია უნდა დავაკეთოთ. დიახ, როგორც გვეხერხება, ისე უნდა ვეთამაშოთ. ამათ რო თამაში გაუშალოთ, ავსტრალიურად ვებურთავოთ, ანუ ზეპურ რაგბულად, მე მგონი, ცუდად იქნება ჩვენი საქმე, აი როგორც ცოტა ხნის წინ შევატყვეთ. ამიტომ რაშიც ვართ მაგარი, მოდით ვეთამაშოთ ისე. და აბსოლუტურად სწორი ტაქტიკა აირჩიეს, აი ახლა ბიჭებმა მოედანზე ირაკლი აბუსერიძის მეთაურობით, კაპიტნის. მერაბ კვირიკაშვილი ემზადება რეალიზაციის დასარტყმელად. მან დღეს პირველი ჯარიმა უკვე გაიტანა, შეგახსენებთ რომ წინა მატჩში აქ თბილისში 100%-იანი შედეგი ჰქონდა დარტყმებისა და აი ანგარიში უკვე გახდა 10-7 წინ საქართველოს ნაკრებია. ჩვენი წამზომით ეს ყველაფერი მოხდა თამაშის 18 წუთზე. მერაბ კვირიკაშვილი ფიჟაკისა და საქართველოს ნაკრების ხაზის მოთამაშე. ეს შანსები ავწონ დავწონეთ ამ მომენტში პორტუგალიას უსწრებთ 4 ქულით ანუ 2 სრული მოგებით რა თქმა უნდა თუ დღეს ვიმარჯვებთ